შეიძლება რაღაც თავშესაფარი ხო არის? ამა გარეთ ხარ დავტავებ. იმედის დილავატარებთ ექსპერიმენტს და სინამდვილეში არ დაუტოვები არავის. მადლობა. იმედის დილის ექსპერიმენტია. იქ დგას კამერა. იმედის დილის ექსპერიმენტს ვიღებთ და კამერა ექსპერიმენტი. ხო. რამდენჯერ ერთი ქული წილი ხალხად მიგული არ მიდის. ხო, ანუ მართლა ტოვებ. ხო. დახოებით საათ ნახევარი გაგრძელდა ჩვენი ექსპერიმენტი, სადღაც 30-მდე ადამიანი გაჩერდა, ზოგი გვთავაზობდა, რომ თავშესაფარში ხომ არ დავრეკოთ, ზოგი ფოტოს უღებდა და სოციალურ ქსელში ტვირთავდა და სხვათა შორის ამ ფოტოებმა უკვე ძალიან დიდი გამოხმაურება მოიპოვა სოციალურ ქსელში და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამჯერად ეს იყო ექსპერიმენტი, ეს ძაღლები მართლა გამოუშვეს სახლიდან, ისინი დროებით ჯერჯერობით თავშესაფარში ცხოვრობენ და ელოდებიან ახალ პატრონს.